პრობიოტიკები არის ცოცხალი სასარგებლო მიკროორგანიზმები, რომლებიც ბუნებრივად ცხოვრობენ ჩვენს ორგანიზმში და უზრუნველყოფენ მთლიანი სხეულის სწორ ფუნქციონირებას. მისი ნაკლებობა იწვევს სხვადასხვა პრობლემებს, მათ შორის საჭმლის მონელება, დიარეა, გაზები, შეკრულობა ან პირიქით ფაღარათი. სუსტი იმუნიტეტი და ხშირი გაციება. ანტიბიოტიკების შემდეგ სოკო ან ნაწლავების ფლორის დარღვევა. ალერგიული რეაქციების გაძლიერება, მათ შორის აკნე და გამონაყარი, ქრონიკული დაღლილობა, განწყობის გაუარესება და შფოთვები. ნაწლავები პირდაპირ კავშირშია ჩვენს ტვინთან და ჩვენს განწყობასთან. და როდესაც სასარგებლო ბაქტერიები გვაკლია, მთელი ორგანიზმის ბალანსი ირღვევა. ამიტომ მე გირჩევთ, მიიღოთ ისეთი პროდუქტები, რომელშიც პრობიოტიკები არის დიდი რაოდენობით და მოიგვაროთ ძალიან ბევრი პრობლემა.